Kiki მოგესალმებით, Kiki Berice, პოლიტოლოგი უკვე ხაზზეა. Როგორც უკვე აღვნიშნეთ, exit poll-ის მიხედვით, რადაში ხუთი პარტია შევა, რა რეალობა შეიძლება შექმნას პროცენტების ამგვარმა გადანაწილებამ, ვის მოვიაზრებთ პრორუსულ და პროდასავლურ პარტიებად და ვისთან უნდა ველოდოთ კოალიციას, მოკლედ რა პროგნოზის გაკეთება შეგვიძლია გიგი მოცემული შედეგების მიხედვით საინტერესო. Მოგესალმებით. Პრინციპში შედეგები, რაც დღეს ვიხილავთ უკრაინის არჩევნებში იყო მოსალოდნელი. Ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ პრეზიდენტი ზელენსკის პარტია გავიდა პირველ ადგილზე და ბევრად უფრო მეტი ხმა დააგროვა, ვიდრე თქვათ მეორე ადგილოსანმა კოალიციამ, რომელიც შედგებოდა ძირითადად პრორუსული სუბიექტებისაგან და ასევე სხვა დანარჩენი პარტიებისაგან ბევრად უფრო დადებითი შედეგი აჩვენა ზელენსკის პარტიამ. Ერთადერთი ღიად პრორუსული, ასე ვთქვათ, საარჩევნო სუბიექტი ამ არჩევნებში გახლდათ პლატფორმა სიცოცხლისათვის, რომელიც არის ძალსახად ანტისაომარი შინაარსის პლატფორმა და აერთიანებს სამ ისეთ ლიდერს, როგორებიც არიან ბოიკო, რაბინოვიჩი, მედვედჩუკი. ეს ხალხი ძირითადად აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ომი, რომელიც მიმდინარეობს უკრაინის აღმოსავლეთში, არის დამანგრეველი ქვეყნისათვის და თუ ამ ეტაპზე მაგალითად აი ეს რიტორიკა მხოლოდ 10%-მდე უკრაინე მოსახლეობის მხოლოდ 10%-ისთვის არის აქტუალური, შეიძლება ითქვას, რომ ამ რიტორიკას აქვს ასე ვთქვათ გრძელვადიანი დამანგრეველი სავარაუდო შედეგიც, ის რომ თუ მაგალითად ზელენსკის პარტიამ ვერ შეძლო ქვეყანაში სიტუაციის დალაგება, უკვე ეს მეორე ადგილოსანი პარტია იქნება საფრთხის შემცველი. დანარჩენი სამი პარტია, მესამე, მეოთხე, მეხუთე ადგილოსანი პარტია პარტიები გახლავთ უფრო პროუკრაინული, პროდასავლური პარტიები, მათ შორის ორი ერთ ადამიანზე აწყობილი პარტია არის, ჩვენთვის კარგად ნაცნობი ყოფილი პრეზიდენტი პოროშენკო, მეორე კი გახლავთ იულია ტიმოშენკოს პარტია სამშობლო, ხოლო უკანასკნელი მეხუთე პარტია უკრაინის არჩევნებში, ვინც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი შედეგი დადო, ეს გახლავთ სიატოსლავ ვაკარჩუკის პარტია ხმა. აი ეს პარტია არის ის გუნდი, რომელიც სავარაუდოდ კოალიციას შეკრავს ზელენსკისთან და ამით მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კოალიცია გვეყოლება უკრაინის რადაში. გიგი, აი ასე ჩვენ გვაინტერესებს შემდეგ ვითარება, როგორც გარე დაკვირვებით ჩანს, არაერთი მოქალაქის გამოკითხვით და არამხოლოდ მათი დამოკიდებულება იმ პოლიტიკოსების მიმართ, რომლებიც კარგახანი არიან პოლიტიკაში და პოზიციონირებენ ამ საზოგადოებრივ ასპარეზზე, პოლიტიკურ ასპარეზზე უფრო სწორად, იკვეთება ტენდენცია, რომ მათ სურთ უფრო და უფრო ახალი სახეების გამოჩენა. აღნიშნული არჩევნები გვაჩვენებს თუ არა ამ ტენდენციას, რომ მეტი ახალგაზრდა პოლიტიკოსი ჰყავდეთ უკრაინაში? კი ბატონო, პრინციპში არამხოლოდ ეს არჩევნები, არამედ წინა არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნებს გულისხმობ, იყო იმის მანიშნებელი, რომ უკრაინაში აი ეს კარგად ცნობილი ძველი ელიტები უკვე ძალიან არაპოპულარული არის. გულისხმობ თუნდაც პოროშენკოს, ნუ პირველ რიგში ტიმოშენკო, რომელიც ევრომაიდნის პერიოდში მოიაზრებოდა პოტენციურ ლიდერად და გამაერთიანებლად პროუკრაინული ძალების. რეალურად პოროშენკო მაჩვენა ის, რომ მან ვერ მოახერხა ასე ვთქვათ ქვეყანაში მნიშვნელოვანი რეფორმების ჩატარება, განხორციელება და უკრაინელი ხალხი უფრო მოწყვეტი აღმოჩნდა ისეთი ახალგაზრდა უცნობი კადრისათვის, როგორიც იყო ვლადიმერ ზელენსკი. პოლიტიკურად ზელენსკის მოღვაწეობა დაიწყო სულ ძალიან მცირე პერიოდის უკან და ეს რეფორმები და სხვა რიგი ასეთი ცოტა ბუნდოვანი დაპირებები, რომელიც ზელენსკიმ დადო, აღმოჩნდა რაღაც იმედის მომცემად უკრაინელი ხალხისათვის, რომელთა სახელმწიფო ძალიან დიდ სტაგნაციაშია და ძალიან დიდ პრობლემების წინაშე დგას. აი მაგალითად მივკითხულობდი დღეს უკრაინელი მარქსისტის ავტორის დიმიტრი კოვალევიჩის ბლოგს, სადაც ის წერს, რომ ყველა კანდიდატი გახლავთ ოლიგარქების, ასე ვთქვათ, ჯგუფებიდან, რომლებიც იმ საგარეო კურსს გაატარებენ, რომელსაც მათ უკან დგომი ბიზნეს ელიტები მათ უკან ნახებენ, იქნება ეს პრორუსული, პროჩინური, პროევროპული თუ პროამერიკული. Ну აი ეს ასე ვთქვათ მომენტი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზელენსკი კვირდება ასე ვთქვათ ულტრალიბერალურ რეფორმებს, თავისუფალ ბაზარს და არის ასე ვთქვათ მოდერნიზებული
Михаил Саакашвили, თუნდაც 2003 წელს ჩვენ გვახსოვს Михаил Саакашвилиის რეფორმისტული გამოსვლები. ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ ზელენსკისაც კონკრეტული ფინანსური ჯგუფები, ფინანსური კაპიტალი უმაგრებს ზურგს. იგი აქვე გასათვალისწინებელია, რომ უკრაინას ტერიტორიული მთლიანობის და პოლიტიკური სუვერენიტეტისთვის ბრძოლა თითქმის ყოველდღიურად უწევს და სწორედ აი ამ ბრძოლის ფონზე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ამ შედეგებით დასრულება და სამომავლო პოლიტიკური კურსის მნიშვნელობა როგორ შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება აისახოს აი ამ ყოველდღიურ პატარა მნიშვნელოვან ბრძოლებზე. Yeah, კი ბატონო, ну აი ეს ასპექტი, ომის ასპექტი ერთ-ერთი გადამწყვეტი მოტივატორი იყო ამ არჩევნებშიც, ასე ვთქვათ, პოლიტიკური განაცხადებებისა. Მაგალითად, მე ვახსენე Святослав Вакарчуки, ეს გახლავთ უკრაინის დასავლური რეგიონების წარმოადგენელი, რომელსაც ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ისეთ მნიშვნელოვან სტრატეგიულ ოლქებში, როგორებიც არის ლოვი და ასევე, ასე ვთქვათ, კარპატების დასავლეთით უკრაინა. ვაკარჩუკი იქნება ადამიანი, რომელიც შეკრავს ალიანს ზელენსკისთან, ჩემი ვარაუდით, და აი ეს ნაციონალისტური, ასე ვთქვათ, ნაციონალისტური და ვაკარჩუკის ალიანსში შევა ზელენსკის უფრო ზომიერ ფასთან. ზელენსკის, ასე ვთქვათ, აქვს ესეთი პლუსი, ესეთი უფლებამოსილება, რომ ის არის ქვეყნის ლიდერი და მას აუცილებლად უწევს ურთიერთობა როგორც სეპარატისტებთან, ასევე რუსეთთან, და ეს შეიძლება იყოს რისკ ფაქტორიც მისი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტისათვის. თუმცა მას მოუწევს ამნავიჯების გადადგმა და ის, რომ უკრაინული პატრიოტული გზნობა ები არ დაზიანდეს, ამის გარანტად ჩვენ შეგვიძლია გამოვიყვანოთ Святослав Вакарчуки, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, უკრაინული პატრიოტული მუხტის სიმბოლო პარლამენტში. კი, აი თქვენ თქვით ვოლოდიმირ ზელენსკის უკვე სამომავლო ნაბიჯები რაც უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ვთქვათ, შეძლოს და უკრაინა უფრო მეტად კარგია წარმატებული ქვეყანა გადათქმოს, თუმცა შეგვიძლია ვისარგებლოთ შემთხვევით, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და ერთგვარად მიმოვიხილოთ ის ნაბიჯები, რაც უკვე გადადგა უკრაინის პრეზიდენტმა და რა იყო აი თქვენი შეფასებით ყველაზე ის პოზიტიური და აუცილებლად გადასადგმელი ნაბიჯები, რომელსაც უკვე დღეს გრძნობს თითოეული უკრაინელი. კი ბატონო, ну ზელენსკის, ასე ვთქვათ, პოლიტეკონომია, ზელენსკის ეკონომიკური ხედვები პირდაპირ არის ნეოლიბერალური ხედვები, უფრო მეტიც რადიკალურად თავისუფალ ბაზარზე ორიენტირებული ხედვები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკრაინა ბელარუსის მსგავსად პოსტსაბჭოთა გარდაქმნების პერიოდში ნაკლებად, ასე ვთქვათ, დაზარალდა, გამომდინარე იქიდან, რომ რეალური სექტორი, ანუ მძიმე ინდუსტრია და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ინდუსტრიული სექტორები უკრაინაში მუშაობდა, პრივატიზდა ფიცილად, თუმცა მაინც მუშაობდა და იყო რაღაც ნაწილი, რომელსაც ისო სახელმწიფო ფლობდა. ზელენსკის მთელი ხედვა გომარეობს იმაში, რომ მაქსიმალურად საჭირო არის პრივატიზება იმ დარჩენილი, ასე ვთქვათ, საწარმოების და შემდეგ უკვე ქვეყანაში თავისუფალი ბაზრის მხარდაჭერა, რაც კონკრეტ, ასე ვთქვათ, საკმაოდ სარისკო პოლიტიკა არის, იმიტომ რომ ამან შეიძლება დაარტყას ძალიან ბევრ ადამიანს უკრაინაში, რომლებიც არ წარმოადგენენ საშუალო კლასს და დამოკიდებულები არიან ამ სამსახურებზე. ზელენსკის ნაბიჯები იყო ის, რომ ანტიკორუფციული რიტორიკა გააძლიერა და პრინციპში აი ეს რიტორიკა სალსახად ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ცნობადი რიტორიკა არის პოსტსაბჭოთა სივრცეში. მაგალითად, ქართული რეალობა რომ ავიღოთ, 2003 წელს მიხეილ სააკაშვილი ყველაზე ცნობილი და ყველაზე დიდი მხარდაჭერა მას საზოგადოებრივიდან ჰქონდა ამ ანტიკორუფციულ ნაბიჯებში და ამ არჩევნებშიც კი შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა ძალიან მცირე სასაცილო რაოდენობა იყო ხმების, 0.4% დაახლოებით, საბოლოო ჯამი ჯერჯერობით. არ ვიცით ამ ხმების მიხეილ სააკაშვილი დღესაც უკრაინაში ამ ანტიკორუფციულ რიტორიკას მიყვება. აი ეს რიტორიკა სასახად ბუნდოვანი არის და არ არის რაღაც კონკრეტულ თვალით დასანახ ცვლადებზე და რეალობებზე ორიენტირებული. იმიტომ რომ კორუფცია როგორც ესეთი, რა თქმა უნდა, პოსტსაბჭოთა ბიუროკრატიებისთვის დამახასიათებელი არის. პოსტსაბჭოთა სამინისტროებში, რაღაც სხვადასხვა უცხოებში კორუფცია არსებობს, იგივე
პოლიციაში მაგალითად, პოლიცია, ვიცით რომ რუსეთსა და უკრაინაში დღემდე ძალიან კორუმპირებულია. აი ეს ანტიკორუფციული მოძრაობა მაინც ჩვენ უკვე ნახეთ მაგალითებით, რომ თავისი არსით არ არის, ასე ვთქვათ, აბსოლუტური და არადოს არ მიდის ხოლმე ბოლომდე, რადგანაც კორუფციას ვერ აღმოფხვრი, კორუფცია არის ყველგან. ამიტომ აი ეს გარკვეული ლიმიტები ზელენსკის შეხვდება, როგორც საგარეო ურთიერთობებში რუსეთთან, ასევე კორუფციასთან ბრძოლაში, და მე ვარაუდობ, რომ აი ეს დიდი რეიტინგი, რომელიც მას გააჩნია, და აი ეს ნაბიჯები, რომლებსაც ის დგამს, მაგალითად შეგახსენებთ კადრებს, როდესაც მან ხევიკრა თავდაცვის მინისტრს რამდენიმე დღის წინ, და ამას რუსული საინფორმაციო საშუალებები ძალიან აქტიურად აშუქებდნენ, თითქოს ზელენსკი იყო ავტორიტარიზმისკენ მიმართული. ანუ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ზელენსკი აუცილებლად ავტორიტარული მმართველი გახდება, თუმცა პოსტსაბჭოთა გარდაქმნების პერიოდში აი საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის პოლიტიკას, კორუფციასთან ბრძოლის პოლიტიკას და ერთი ლიდერის მიერ აი ამ ბრძოლების თავის თავზე აღებას ახასიათებს ის, რომ ავტორიტარიზმი ხშირად გარდაუვალია ხოლმე, რადგანაც ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ლიბერალური რეფორმებით ხშირად ვერ სარგებლობს და ხშირად აი ეს რეფორმები უფრო საზიანოა ხოლმე გზელვადიანი პერსპექტივით, ვიდრე სასარგებლო. აქედან გამომდინარე აი ზელენსკის მთელი ეს აქამდე საშინაო პოლიტიკა ჩემთვის უფრო ბუნდოვანი არის და უფრო ასე ვთქვათ არმაძლევს დადებითი პროგნოზების გაკეთების საშუალებას. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას, აქ უკვე ზელენსკი მარტო არ არის, დასავლეთი პირდაპირ ესაზღვრება უკრაინას და უნდა თუ არა ვოლოდიმირ ზელენსკის მას უწევს რას პრაგმატული საგარეო ნაბიჯების გადადგმა რუსეთის იმპერიასთან მიმართებაში, რუსეთის ფედერაციასთან მიმართებაში, და აქ ზელენსკი დგას იმ რისკის წინაშე, რომ დაკარგოს ხალხის ხარდაჭერა, თუ ის რაღაც გარკვეულ მნიშვნელოვან დათმობებზე წავა რუსებთან.